გამარჯობა. მოვედი საჯარო გაშლით. საჯარო გაშლა გვექნება კვლავ ორი დასტით. მოდი დღეს ცოტა სხვა ფორმატით გადავიღოთ. დღეს გავაკეთოთ მხოლოდ ორი ვერსია. და მოდი დღეს ვთხოვოთ თვით დედამიწის მშობელ დედა ღვთაება გაიას ბერძნული მითოლოგიიდან, რომ გვირჩიოს, მოგვცეს რჩევა, ასე ვთქვათ, მესიჯის სახით. ვერსია 1 და ვერსია 2. სიგნიფიკატორად გამოვიყენე თავად გაიას ქანდაკებები, რომელიც შეგიძლიათ რომ ჩემთან შეუკვეთოთ, იმიტომ რომ მე თვითონ ვამზადებ, მზადდება სხვადასხვა ფერებში და სხვადასხვა დიზაინით. ჩაიფიქრეთ, ეს არის პირველი ვერსია და ეს არის მეორე ვერსია. ეს იქნება მესიჯები თქვენთვის ღვთაება გაიასგან, რომელიც არის დედამიწის მშობელი დედა. და მოდი დავიწყოთ. ვერსია პირველი და თქვენთვის არის ესეთი მესიჯი. მიზნისკენ მიმავალ გზაზე. შეიძლება ბევრი დაბრკოლება შეხვდეთ, მაგრამ ეს დაბრკოლებები არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც თქვენ მოიხვედროთ, მაინც და მაინც პირდაპირ ასე ვთქვათ, შეეჯახოთ ამ ყველაფერს. შეგიძლიათ იყოს მოხერხებულები და თავიდან აიცილოთ ეს ყველაფერი. ამის საშუალებას გაძლევთ სამყარო და ამის საშუალებას გაძლევთ თქვენი რეალობა და თქვენი სიტუაციები. და გარდა ამისა, ასეთ მიმავალ გზაზე შეგიძლიათ ეს სიტუაციები, ეს დაბრკოლებები გამოიყენოთ თქვენ სასიკეთოდ და პირიქით თქვენ დაუმიზნოთ მას ყველაფერი უფრო ზუსტად. მე დავამატოთ კიდევ. გჭირდებათ მეტი მიზანდასახულობა, გჭირდებათ შთაგონება, რომ იპოვოთ და თქვენ გჭირდებათ სწორი კომუნიკაციები. ეს იყო პირველი ვერსიისთვის გაიასგან მესიჯი და ეხლა მეორე ვერსია ვნახოთ. ეს არის მეორე ვერსია. ვინც მეორე ვერსია ჩაიფიქრეთ, სამწუხაროდ ვიდეოს გადაღება შეწყვიტა, მაგრამ გავაგრძელოთ. ვინც აირჩიეთ მეორე ვერსია, თქვენთვის არის ესეთი მესიჯი, რომ მთელი საიდუმლო და მთელი პასუხი იმ კითხვებისა, რაც თქვენ გაქვთ და იმ სიტუაციებისა, რაც თქვენ უნდა ამოხსნათ, არის ის, რომ გჭირდებათ ჰარმონია, გჭირდებათ შინაგანი სიმშვიდე. მოიპოვეთ შინაგანი სიმშვიდე და თქვენ გაივლით ცხოვრების იმ რთულ ლაბირინთს ძალიან მარტივად, რომელიც ეხლა რთული გეჩვენებათ. ასევე იქნება ძალიან კარგი თუ დააბალანსებთ თქვენს ენერგიებში მასკულინურ და ფემინურ ენერგიებს იმის მიხედვით, რა თქმა უნდა, მამაკაცი ხართ თუ ქალი. ქალებს მეტი ფემინური ენერგიების ამაღლება გვმართებთ, მამაკაცებს მეტი მასკულინური ენერგიის ამაღლება გვმართებთ.